Дамы и господа, добро пожаловать на борт самолета авиакомпании Аэрофлот Российские авиалинии. Кетели, госткани мобзанебат, арсулши. Маме бисада бабу ебис арсулши. Тук джерат рум, отста чудет мат этот. Тели русети мат перхтитиго. Кола Лариса Ивановна мат царецелзе. Хуманитарули, призмидан танахури, эс гадац кот илеба. Небисмири, пасухизгеблиани, хелисуплебистуис. Арис миса салмебели. Раса салмеба, сакартолос, пасухизгеблиани, хелисуплеба. Има ось, раса русети, хелисуплебис, пасухизгебели, пиреби. Ратомкац. Русетис Федерациис президентис мир мигебули гадацкватилебеби пренебис агдгениса да сакартолос мокалакеебис русечи моклевадиани мокзауробистуис увизо режими шемогебис таобазе чуани принципули мидгомебис шесабамисобашия. Плиром ეს არის ძალიან დადებითი გადაწყვეტილება, რომელსაც დიდი ხანი ველოდით. ეს მოხსნის იმ ხელოვნურ ბარიერებს, რომლებიც ხელს უშლიდა ქართველებს რუსეთში მყოფი ნათესავების მონახულებაში, ისევე როგორც პირიქით. Საქართველოში ბევრი ელოდა ამ გადაწყვეტილებას. Პირადად მე ვაპირებ ჩამოსვლას. Სურა ბაბაშიძემ 8 წლის წინ გულწრფელად ამხილა დღევანდელი ხელისუფლება. Სამხრივად კი არა, ყოველდღე ვეჩიჩინებით რუსეთს უნდა ვითანხმოთ. Мы обсуждали этот вопрос с Россией. Რა თქმა უნდა, ვიცოდით, რომ რუსეთი ამას გეგმავს. 2011 წელს გავაუქმეთ ვიზები რუსეთის მოქალაქე Წელს სხვა შეზღუდვებით. Საქართველო დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტი რუსი ტურისტი მიიღოს. У меня лично изменилось отношение к действующему грузинскому руководству. Მე შემეცვალა დამოკიდებულება საქართველოს მოქმედი ხელმძღვანელობის მიმართ. ქართველი ერის მიმართ არ შემიცვლია. ყველაზე რთულ დროსაც კი სამხედრო მოქმედებების დროს ქართველების მიმართ დამოკიდებულება უაღრესად კეთილი იყო. Омი ჩვენ არ დაგვიწყია. Დღეს ამას ყველა აღიარებს. Საქართველოს ხელმძღვანელობა დღეს მკაფიო სიგნალებს გვიგზავნის და ამას ვაფასებთ. Პუტინია მოწმე. ქართულ ოცნებას პირველივე დღიდან ერთი მთავარი სათხოვარი ჰქონდა. Შეგვიძლიათ წავიდეთ ვიზების გაუქმებაზე. Ეს კიდევ უფრო ძველი აღიარებაა 2014 წლისა. Премьер-министр ჯერ კიდევ ივანაშვილია და ჯერ კიდევ გაიძახის რომ რუსეთსა და დასავლეთს ერთდროულად დაუახლოვდება. ხვალ დილით რო დაჭირდეს, ამას ყველაფერს გააუქმებს ძალიან მარტივად, ისე რომ არავის არ კითხავს. Сергей Капанадзе საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეობისას მონაწილეობდა რუსეთის მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმების გადაწყვეტილების მიღებაში. 2011 წელს მართლა ცალმხრივად. მათთვის მიგვეცა საშუალება რომ ენახათ საქართველო. როგორც არა ის როგორც რუსეთი და პუტინის რეჟიმი წარმოაჩენდა პროპაგანდისტულად, განსაკუთრებით ომის მერე წლებში იყო ეს რა რაღაც კაცი ჭამია და სალური ფორპოსტი რაღაც იგიჟეები, ხო? არამედ თვითონ ყოფილიყო ამ ხალხს უთელო ქონოდა წვდომა. განსაკუთრებით შილო კავკასიელებს და ამას ხალხურის ძალიან კარგი პოზიტიური ეფექტი იქონია. 2011 წელს სააკაშვილს ორი წლის შემდგომ ივანაშვილისგან რადიკალურად განსხვავებული ამოცანა ჰქონდა. Путинის გულის მოგების ნაცვლად იდეა მისი ხალხისთვის უკეთესი მოდელის დემონსტრირება იყო. Торен რუსული სავიზო რეჟიმი 2000 წელს დაწესებული, მანაც მემკვიდრეობით ჩაიბარა. დასჭირდა იმისთვის, რომ მოიგოს ქართველების გული, 7-8 მარს დაინახა, რომ რაც არ უნდა მოხდეს, არ იმუშავა ამ ანტიდასავლურმა რიტორიკამ, არ იმუშავა აბა ომი გინდათ, არ იმუშავა რომ მეორე ფრონტის გახსნა და ამ გლობალური ომის პარტია და ნუ აი ამ სისულელეებმა ცდილობს მოიგოს იმ საქართველოს მოქალაქეების გული, რომელთაც რაც არ უნდა მოხდეს რუსულ ორბიტაზე საქართველოს დაბრუნება არ სურთ. Პირდაპირი ფრენების გაუქმებით სულ გვჟიდნენ, როგორც კი რამეს დავაშავებდით. Ჯაშუშებს დავიჭერდით, ვისჯებოდით. სპიკერის სავარძელში გავრილოვი არ მოგვეწონებოდა, ვისჯებოდით. Шаршан საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი 10%-ით გაიზარდა და ამაში დიდი წვლილი აქვს რუსულ ტურიზმსა და ვაჭრობას. იმედი მაქვს მალე პირდაპირ საჰაერო მიმოსვლასაც აღვადგენთ. აქ 22 იანვარია, წლევანდელი. Იქამდე აზრმა ვიზირება ყველა ინსტანციაში გაიარა. ფრენების აღდგენა და ვიზების გაუქმება, როგორც დამსახურებული პრიზი ქართულ ოცნებას, ჯერ რუსეთის დუმის კომიტეტის თავმჯდომარე კალაშნიკოვმა ახსენა. ვიზების გაუქმების საკითხზე ძალიან მაღალ დონეზე ვესაუბრები და შედეგს მგონი მალე მივახსენებთ. კალაშნიკოვს რამდენიმე კვირის ინტერვალით გამოეხმაურდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტის დირექტორი, მინისტრის მოადგილე და ბოლოს თვითმინისტრიც. რამდენჯერაც ყური მოკრეს რუსის კათინაურებს თბილისში კუდია უკიცინდათ. Თუ ფრენები აღდგება, რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და რა თქმა უნდა ეს მხოლოდ მისასალმებელი იქნება.
საქართველოში არის ძალები, ვინც ამას ეწინააღმდეგება. ძირითადად სააკაშვილის ხალხი, მაგრამ ისინი უმცირესობაა. Რუსეთში მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს. Მათი უმრავლესობა თავს რუსეთელადაც მიიჩნევს. Მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ. Პირიქით, ეს შეიძლება კარგიც იყოს ჩვენი ქვეყნისთვის, კარგი იყოს იმ თვალსაზრისითაც, რომ მილიონამდე ჩვენი თანამემამულე ცხოვრობს რუსეთში. Milioane cartuele cotis lexiconidan aramoi zirkueba sanam khelisuflebashia. Ramdenits unda aparo toalebze rusetis bolu aghceris tskhrilebi, sadas chvenebulta ritsqi gatsi gamotsie 113000-ia. Qvela im khvejgupis chatulit romelits rusebmave gamogvigondes da dagvanatsevres. Svanebi da aqarlebi ikit iqos magas michveulebi vart. Akhla gachinda kartvelta akhali jisebi, tbiliseli da kartvel checheni. Mă ver gava ketep comentar simișe sa heb turogur gavlena si koniepses candidat istatusis mega bazetumca, čendeba shekitua, ratomiro putin ma izgadat cuetile bahla, tartsmune bulivar arawis gerarum isamas rigiti cartole bisaketil dreoda keteps, putin strom gulishet geode sakartoloze iska iwanda jarib sabhazetidan de samhretosetidan. Rusetis mir ukrainis mimar tukanono agresis gamo, da ce na ukrzalet prenebi rusetci, rusetidan, da rusetis tauze. Amitom eurokaushiri muuzo de sakartolos romelis ministra pise ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ, რომ შეუერთდეს ამ სანქციებს და იყოს ფხიზლად, რათა აღკვეთოს სანქციებისთვის გვერდისავლის ნებისმიერი მცდელობა საავიაციო სექტორში. ზედ ქორწილის წინ საკუთარი უძალობი დამფრთხალი სიძის არ იყოს. ქართულ ოცნებას ახლა გაახსენა, რომ ევროპაზე მნიშვნელოვანი საქმეებიც აქვს და დაიმალა. Zustat mașii rodisat Eurocaușirii ehoțeba, achet moici, șenger candidatul, bașendec, Euroba zdag mușun de bodau, cartul moci nebam, tavi europeli socialiste biden gamo igdo. Tweet sancțiile, bacea itara. Podișii, zustat zna suverțurceu, iseti cea idina. Origanska de miuzunestru, rogur gaubede turme, se ghid cuestru anti-LGBT, ragaz praze bigamo ihneu, dar tu, mat amiz gamo, unda trociune agaru ihot, cargat ihneu. Europeli socialiste bigi ihneu, bian cargat. Hvala da zek, agas radiator tam jdomi romelime Irakli ga ahsendebat. Magram, hmertma guisminos da am Iraklis, im Iraklis, am Ninos, im Elisos, hvala rom dashchirdet europel liderebtan sakmis chatsqoba. Ivanashvili gada gurchine sanktsiebso, rapirit miule socialistebis tsevr Germaniis kanclertan. Espanetis, Daniis, Maltis, Portugaliis, Albanetis, chrdiloet Makedoniis, Norvegiisa da sva premier ministrebtan. Aba Ris gamu asaciucrebs cartul ucnebas. Im nabijebis gamu hore, romsac gams. Im politikis gamu hore, romsac armoebs Ukraina ze, romsac armoebs Europa stani martebaši. Imito hore, ro socialiste bidan gamodian, imito hore, ro Europa lojaks zurgi akcies, imito hore, ro misabadzi gahta, rusul ritorika și sakartul. Ro la ikola se obneve, nase mu ikit trebuie sakartul. Ano, a, da, esho problema, ano, ce ne se gi, ce ni ne bizdam juhedavat, sakartul, mosahle obizdam juhedavat, heli suplebam, ritoriculat, nabijebit, Ukraina se poziționează bazel, Rusia se poziționează bazel. Dar să-și îndec, arhat geopoliticul banat, și geopoliticul atot leva mea revio. Dacă ne gândim din are, risi imedișe leva condes, să capăt los halt, să capăt los taur, dar mi-ar nesmis. Kotse scoada peri Moscovistui loialobis da sunt kicebla zalian gamodga. Magram tavad Moscovs rashi dashchirda, an vize bizga ukmeba, an prenebis aghdgena. Ruseti sheit ansalbat iset ისეთ პროდუქტებს, რომელიც მას სჭირდება, შეიძლება სამხედრო ინდუსტრიისთვის, ან ზოგადად სჭირდება რუსეთს, იმიტომ რომ სახმელეთო გზით ეს დროში გაწელილია და უფრო, ვთქვათ, უფრო რთულია, ფრენებით ეს უფრო მარტივი იქნება. Აგზალული თუ ნებადართული ტვისტების გარდა იმ თვითფრინავებში ხალხიც უნდა ჩაჯდეს. Ოღონდ რამდენად უსაფრთხოა რუსული ავიაცია, რომელიც 15 თვეა სრულად არის სანქცირებული. Oficialuri statistikit, 1490 samokhalako tvitprinavidan 70% utskhouria. Ziritadat Boeingi da Airbus. Ეს თვითმფრინავები ვერ გადიან აუცილებელ სერტიფიცირებას, ვერ ყიდულობენ მარაგნაწილებს. Ავიაკომპანიებმა დაიწყეს მარაგნაწილებად მათი დაშლა და გადაწყობა. Რამდენიმე ლაინერი სარემონტოდ გაგზავნეს ირანში, რომელსაც თავისთავად ლიცენზია ასევე არ აქვს. Პუტინის დავალებით რუსეთმა მაქსიმალურად უნდა დააჩქაროს საკუთარი თვითმფრინავების წარმოება. Მაგრამ ყველაზე მასობრივ რუსულ მოდელსაც, Superjets, აქამდე ფრანგული ძრავა ედგა. Zustat, asetebit asrulebs Erevnis reiseps rusuli aviakompania Azimudi, romelmats rogorc ambobin uko sheitana ganasxadi Tbilisis prenebze. Ho martla, otkhshebats, prenebis aghdgenis gamotskhadebis dges Azimudi Superjets apreindan 9 tsutshi hermetizatsia daerogo da avariulad daabrunes Vnukovoshi. Kidev erti pretendentis, S7-is Airbus 6 mais 2-dan erti dzravi titkmis 11 kilometrian simaghleze gamoerto. Mesame pretendentis Red Wings-is Superjets 8 kilometri simaghleze gaqvanilobis khanzari gauchnda. Авиакомпания Росиас автопилот моуғалата. Исиц авариула дасуе Шереметьевоши.
ეს ყველაფერი ამ ერთ კვირაში მოხდა, თორემ რუსეთში რომ თვითფრინავებით ალახიან ბილიკებზე ხდებიან და ფრინდებიან, ეგ ყოველთვის ვიცოდით. Და ისიც რომ საერთაშორისო ექსპერტების შეფასებით, იქაური პილოტების მომზადების დონე სწრაფად ეცემა. Politicașii cu ecuela nici arcat gavercuiet, magram. Erti își cuvântă tot. Vin îi presiectiu carsa de barnaulși. Agar mezobeli somchetis când romelis mezobel rusetan, cu elașe să zlu politicuri, somchetrota economicuri caușiri teoria. Bileti samas ormut dati eurotiiți, ebanas zemut zemut hadis. Hoda tunda stbilisis prenebi igi vehirdes. Agar zapchulik arsum agut gomia da arcevanit cuenzia. Said gagiz eut guli, suli da jibe. Tcuen visat ucue gapt, ca cu aluli ia pianigza europisken. Gauceți toara concurențias, ormuți date euroian selfies, Coloseum tan an Apple-tan, uți dați hrata sorubliani, anu samas ormuți date euroiani selfie, mai instamaiți citel moedanze.